ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფლებში მოსავალი განადგურდა, კახეთს სტიქია დაატყდა თავს. დაზარალებულ ხალხთან ადგილობრივი ხელისუფლებიდან 24 საათის განმავლობაში არავინ მისულა. ადგილზე მხოლოდ ქვედა რგოლი გამოცხადდა ზარალის დასათვლელად. სოფლების მცხოვრებნი საბანკო პრობლემების წინაშე მარტო ნირჩებიან. ასე გამოიყურება ამ დროისთვის ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფელი ჭიაური. ძლიერმა ქარმა და წვიმამ სახლებს სახურავები გადახადა და სათბურები დააზიანა. ბოსტნეულის მოსავალი განადგურებულია. ანალოგიური მდგომარეობა ამავე მუნიციპალიტეტის კიდევ ორ სოფელში, ვარდისუბანსა და თამარიანში. 9 სათბური დახია, სახლები ახადა და რა ვიცი, ძალიან ბევრი პრობლემა არის. ადგილობრივი ხელისუფლება იყო თქვენთან? არა. წინა წლებშიც იყო ქარი, მაგრამ ეს ძალიან უბედურება იყო. სადღაცა 30% სოფლებში, თამარიანში, ჭიაურში სახლებია დახტილი, ახლა მთლიანად არ არის, მაგრამ ზოგი 20%, 30% მასე რა. სტიქიის გამო რამდენიმე საათის განმავლობაში მიმოსვლა იყო შეფერხებული ლაგოდეხის და გურჯაანის დამაკავშირებელ გზაზე. აქ ქარმა ათეულობით ხე მოგლიჯა. სოფლოშიც რამდენიმე ხე მოითხარა. დაზიანდა ბევრი სათბურები, ბევრი წაიქცა თვითონ სათბური. და მოსახლეობამ თავის ძალებით ახლა ბევრმა გუშინვე დააფარა, ზოგი დღესვე აკეთებს, დენის კაბელებია ძირითადად დაგლეჯილი ისევ, თავარი ძაბვა. სტიქიის გამო დაზარალებული მოსახლეობა დახმარებას ხელისუფლებას თხოვს. ადგილობრივები ამბობენ, რომ საბანკო სესხით დათესილი მოსავალი თითქმის განადგურებულია. შესაბამისად არ იციან, როგორ გადაიხადონ სასესხო ვალდებულებები. სტიქიიდან 24 საათის შემდეგაც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები სოფლებში არ გამოჩენილან. თესხი გვაქვს, განვადებით გვაქვს, ცელოფნებით გამოტანილი ეს თესლებიც რამე, რა ვიცი. სოფელში ბევრს ბევრს უმეტესობას დაუზიანდა მოსავალი. ამოვარდა ქარი, ეს კლიონკები სუ წაიღო, აქეთ აქეთ გიტყრი და კრიშები სუ დავლა ჩამოიღო ჟეშტები. აგი მე ტყულს ვარ მომშვილო, კრიშა მაღლ არ ჩანს. რა დავაფარო ახლა მე ავალ და გავაკეთებთ. ხელისუფლების მხრიდან დაზარალებულთა პრობლემების უგულებელ ყოფა არ უკვირთ ადგილობრივ ოპოზიციურ პარტიებში. ნაციონალურ მოძრაობაში არ გამორიცხავენ, რომ ხელისუფლებამ მოსავლის გარეშე დარჩენილი ადამიანები ბანკების წინაშე მარტო დატოვოს. ხელისუფლებამ ცენტრალურმა გარკვეული შეღავათები არ მიიღო, არ გამოყო კიდევ დამატებით, ალბათ ვერ მოხდება იმ ზარალის ანაზღაურება. თუმცა ვნახოთ, საარჩევნო წელი მოდის და შეიძლება მერე უკვე სხვა გადაწყვეტილებებიც, სხვა საშუალებებიც გამონახონ. ზარალის დათვლის მიზნით სპეციალური ჯგუფი უკვე მუშაობს, თუმცა მოსავლის გარეშე დარჩენილ მოსახლეობას თავრობა რომ არ დაეხმარება, ეს დღეს პირდაპირ თქვა მუნიციპალიტეტის მერმა. ცხოვრების სახელის მიყენებულ ზიანის შესავლა მოხდება და იქ უკვე მუნიციპალიტეტი ჩაერთვება, მოხდება იმის გარკვევა, რა შეიძლება დასახმარებლად. რაც შეეხება დაზიანებულ სათურევს, მე აქ შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ მუნიციპალიტეტი ამ კუთხით სამწუხაროდ ზარალის ანაზღაურებაზე ვერ ვისაუბრებთ. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტს გაზაფხულის წვიმები და ქარი თითქმის ყოველ წელს აზარალებს. მოსახლეობა ამბობს, რომ პრობლემაა სანიაღვრე არხების მდგომარეობაც, რის შესახებ ფორმულამ სიუჟეტი რამდენიმე დღის წინ მოამზადა. ბოლო წლებში სტიქიის გამო დაზარალებულ ოჯახებს ხელისუფლება არ დახმარებია.